ცხადია, საქართველოს ბიზნეს საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი იქნება კიდევ ერთი არჩევნები სამშობლო საქართველოს გარდა და შემდეგ. ეს არის საპრეზიდენტო არჩევნები ამერიკის შეერთებულ შტატებში. აქ ვითარება ამ კვირის ბოლოს მომხდარმა მოვლენებმა დრამატულად შეცვალა. შეცვალა რეალობა მას შემდეგ, რაც ნატოს საიუბილეო სამიტზე ამერიკის მოქმედ პრეზიდენტს ჯოზეფ ბაიდენს შეეშალა წარდგენისას პრეზიდენტი ზელენსკი, რომელიც შორი ახლოს იდგა და ის წარმოადგინა როგორც თანამედროვეობის გმირი პრეზიდენტი პუტინი, არავინ ელოდა რომ ამ კვირაში ამაზე მნიშვნელოვანი ამბავი მოხდებოდა. არადა კვირის ბოლოს არც მეტი და ნაკლები მოხდა თავდასხმა პრეზიდენტობის საკმაოდ რეალურ კანდიდატზე, დონალდ ტრამპზე. თქვენ ახლა ხედავთ ვიდეოს, ანუ პრეზიდენტ დონალდ ტრამპზე თავდასხმის ვიდეოს ამსახველ კადრებს. მოგვიანებით პრეზიდენტი ტრამპი დაწერს თავის სოციალურ ქსელში, True Social-ში, რომ მესროლეს ტყვია, რომელმაც ჩემი მარჯვენა ყურის ზედა ნაწილი გახრიტვა. გახრიტა და ეგრევე მივხვდი, რომ რაღაც ხდებოდა, რადგან გამჭოლის როლის ხმა მესმოდა და აი ამ დროს ერთმა ტყვიამ გახრიტა კიდე ჩემი ყანი. იყო ძლიერი სისხლდენა და ეგრევე მივხვდი, რაც ხდებოდა. ტრამპი ადგილიდან სწრაფად განარიდეს, ნუ მაქსიმალურად სწრაფად, ასე ვთქვათ, რაც შეიძლებოდა იმ ფონზე, რომ ყოფილი პრეზიდენტი საკმაოდ რთულად გასაყვანი ობიექტია, მითუმეტეს აფექტის პირობებში. როცა ჩანს, რომ როგორც კი ახლა ის წამოდგება და ტრიბუნასთან ასე ვთქვათ კლავ დადგება, ის ჩანს, რომ ტარდა ცოცხალს უტრიალებს მსროლელებს. ამ ტერაქტისა რაც უკვე დადასტურებულია და დადასტურებულია ისიც, რომ ამ ტერაქტის შემსრულებელი ლიკვიდირებულია, ანუ მკვლელი ადგილობრივი მცხოვრები გახლავთ ის და პენსილვანიელი 20 წლის ტომას მეტიო კრუქსი, რომელმაც ხვათაშორის რამდენიმე საათით ადრე ტერაქტამდე ასეთი ვიდეო ჩაწერა, სადაც ამბობს, რომ ეზიზღება რესპუბლიკელები და დონალდ ტრამპი და სწორედ ის არის ის, ვინც არის. აი ესეთია ვიდეო მიმართვის მოკლე შინაარსი, რომელსაც ახლა BMG-ის მაყურებელი თვალყურს ადევნებს ეკრანზე. თქვენ კიდევ არიცით, ვისთან გაქვთ საქმე ჩემი სახითო. დაახლოებით აი ესეთ რამეს ამბობს ტომას კრუქსი ვიდეო მიმართვისას. კრუქსის ტომას კრუქსის სროლის შემდეგ დაღუპულია მიტინგის ერთი მონაწილე, ორი არის დაჭრილი. ეს არის ოფიციალური ინფორმაცია, რაც პოლიციამ გაავრცელა. ტრამპს მხარდაჭერა გამოუცხადა ყველამ, მას მალევე სხვათაშორის დაურეკა მოქმედმა პრეზიდენტმა ჯოზეფ ბაიდენმა და გამოთქვა სიხარული, რომ დონალდ ტრამპი სახსალამათია და კარგად გრძნობს თავს. თავის მხრივ ამერიკის პრეზიდენტობის კანდიდატის პირადი ბორტი ზუსტად რამდენიმე საათში ამერიკის საიდუმლო სამსახურის წარმოადგენელთა თანხლებით ნიუ-იორკის აეროპორტში დაეშვა და სწორედ აი ამის ამსახველ კადრებს ადევნებ თქვენ ახლა თვალყურს. ჩვენი მაყურებელი, ეს არის ტერაქტიდან რამდენიმე საათში პრეზიდენტ დონალდ ტრამპის ჩასვლა ნიუ-იორკის აეროპორტში. სხვათაშორის ამერიკაში უკვე ღიად საუბრობენ, რომ აი ამ ტერაქტის შემდეგ ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებში დონალდ ტრამპის გამარჯვება არის გარდუვალი. მსოფლიო მედია აჭრელებულია შეფასებით, რომ ტერაქტს გადარჩენილი პრეზიდენტობის კანდიდატის დამარცხება დემოკრატებს 5 ნოემბრის არჩევნებზე გაუჭირდება. და ეხლა არის სწორედ ის კადრები, სადაც დონალდ ტრამპის გაყვანას ცდილობენ და ის ასე ვთქვათ კითხულობს მასზე თავდასხმელების ფტარს და ცოცხალს. ყველაზე ალბათ ცნობილი ინგლისურენოვანი სიტყვებით, რომელსაც თავ შევიკავე და მეც არ გავიმეორებ ამ ეთერში. ის რომ არჩევნებზე რესპუბლიკელების კანდიდატი დონალდ ტრამპი იქნება, ამაში მე მგონია აღარავის ეპარება ეჭვი, თუმცა ამისთვის საჭიროა ფორმალურად რესპუბლიკური პარტიის ყრილობაზე ტრამპის კანდიდატური დამტკიცება. და ყრილობა გამართება 15-18 ივლისს, ისევე როგორც დასამტკიცებელი იქნება კანდიდატი დემოკრატიული პარტიისგან, სადაც არსებული პრეზიდენტი ჯოზეფ ბაიდენის მიმართ, მინდა გითხრათ, სულ უფრო იზრდება კრიტიკული დამოკიდებულება და ხო, ცალკეული დონორები მისი კანდიდატურის შეცვლასაც ითხოვენ.
დემოკრატიული პარტიის ხრილობა 19-22 აგვისტოს არის დანიშნული და სწორედ აი ამ დროისთვის გვეცოდინება ამერიკის დემოკრატიული პარტია ტოვებს ჯოზეფ ბაიდენს როგორც საპირწონეს დონალდ ტრამპისა თუ ყალიბდება სრულიად ახალ კანდიდატურაზე. სხვა შორის ამის ერთ-ერთი ნათელი მაგალითი რომ უნდა შეიცვალოს დემოკრატების კანდიდატი გახლავთ მსახიობი ჯორჯ კლუნი რომელიც დემოკრატების ერთ-ერთი უმსხვილესი ფინანსური დონორია და ის წერს რომ ის სულით ხორცამდე არის დემოკრატი ამ პარტიის წევრი მე მიყვარს ჯო ბაიდენი ის არის ჩემი პირადი მეგობარი მე მიყვარს ის როგორც სენატორი ვიცე-პრეზიდენტი და პრეზიდენტიც კი მჯერა მისი ხასიათისა მაგრამ რასაც ახლა ვუყურებთ ეს არის ბრძოლა ბრძოლა დროის წინააღმდეგ ჯო ბაიდენი აღარ არის ის ქარიზმა რაც იყო წლების წინ და ის სამწუხაროდ აღარ არის ის ჯო ბაიდენიც კი რაც იყო 2020 წელს თავის ავტორო სვეჩი ჯორჯ კლუნი რომელსაც ნიუ-იორკ ტაიმსი აქვეყნებს ამბობს რომ მოკლე ვადაში დემოკრატების ახალი კანდიდატის შერჩევა შეიძლება სწორედ დემოკრატების უპირატესობაც გახდეს ტრამპის წინააღმდეგ რომელსაც დიდ საფრთხედ მიიჩნევს მოდით ვიმსჯელოთ ჩამოყალიბდეთ ალტერნატივაზე წერს კლუნი და ჯო ბაიდენი რომელიც ამერიკის გმირი გახდა 2020 წელს კიდევ ერთხელ უნდა გახდეს გმირი 2024-შიც ეს ჯორჯ კლუნია რომელიც გარდა იმისა რომ სოფლიოს კინემატოგრაფიის მეგავარსკვლავია მინდა გითხრათ აქვს საკუთარი პოლიტიკური დღესწესრიგიც და იმავდროულად როგორც მოგახსენეთ ამერიკული დემოკრატების ანუ ამერიკის დემოკრატიული პარტიის ამერიკელი დემოკრატების ერთ-ერთი მთავარი ფინანსური დონორი გახდა.